საქალაქო სასამართლოში ეგრეთწოდებული ნაცვლის სპეცოპერაციის საქმის განხილვა დასრულდა და გადაწყვეტილებას მოსამართლე 22 ოქტომბერს გამოაცხადებს. სხდომაზე დღეს პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებდა განსასჯელი ბაჩო ახალაია, რომელიც თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და ამბობს, რომ ქართულ სასამართლოს არ ენდობა. პარალელურად საქალაქო სასამართლოსთან წინააღმდეგობის მოძრაობა და პატრიოტთა ალიანსი აქციას მართავდნენ და ბრალდებულების უმკაცრესად დასჯას ითხოვდნენ. პროცესი ცოტა ხნის წინ დასრულდა. დეტალებით მარიამ ოშხნელს ვრთავთ პირდაპირ ეთერში. მარიამ, ისმენთ, როგორ მიმდინარეობდა პროცესი? Процесси დასრულებულია. ეგრეთ წოდებული ნავთლუღის სპეცოპერაციის საქმე საქალაქო სასამართლომ უკვე სრულად განიხილა. დღეს საბოლოოდ უსმენდნენ მხარეების რეპლიკებს, რომელიც ძირითადად ეხებოდა საქმეში არსებული მტკიცებულებებისა და მოწმეების ჩვენებების ავთენტურობას, რაც შეეხება თავად გადაწყვეტილებას. ბრალდების მხარე მიიჩნევს, რომ სასამართლომ გადაწყვეტილება მათ სასარგებლოდ უნდა გამოიტანოს, რადგან პროკურატურამ სრულად წარუდგინა სასამართლოს და დაუსაბუთა თითეული ბრალდებულის დანაშაული. რაც შეეხება დაცვის მხარეს, ისინი ფიქრობენ, რომ ობიექტური განხილვის შემთხვევაში სასამართლო გადაწყვეტილება სწორედ მათ სასარგებლოდ გამოიტანს. პირველად ვნახე პროკურატურა ესეთ გამოუვალ მდგომარეობაში და იზღა ქონა დარჩენილო გადავიდნენ ტყუილებზე. თითო რეპლიკაშივე იმდენი ტყუილი განაცხადეს, იმდენი არასწორი ინფორმაცია, რომ დარწმუნებული ვარ სასამართლო სასაცილოდაც არ ეყოფა. ყველაფერი ეს ასახული არის ჩვენი სიმართლე, ჩვენი ყველა ისკიცებულება იმ საქმის მასალებში, რომელიც არის სასამართლოში დადებული, და დარწმუნებული ვარ ობიექტური განხილვის პირობებში სასამართლო აუცილებლად გამოიტანს გამამართებელ განაჩენს. ჩვენ წარმოვადგენთ გინეთ არაერთი თვითმხილველი მოწმე, რომელიც შემსწრე იყო ამ დანაშაულისა. წარმოადგენთ არამხოლოდ მოწმეები, წარმოადგენთ ექსპერტიზის დასკვნები, სხვა წერილობით მტკიცებულებები, ვიდეო მასალა. დაცვის მხარემ ვერაფერი დაგვიპირისპირა მტკიცებულების სახით. მათი მთელი სტრატეგია იყო ჩვენი მოწმეების დისკრედიტაცია, ჩვენი მოწმეებისთვის ცილისწამება, შეურაცხყოფის მიყენება. სხვა არანაირი მეთოდი არ ქონია დაცვის მხარემ. ეს სიტყვით გამოვიდა საქმეში ერთ-ერთი ბრალდებული ბაჩო ახალაიაც. მან პოლიტიკური შეფასებებიც გააკეთა და ისაუბრა მთავრობის წევრების ბოლოდროინდელ განცხადებებზე. რაც შეეხება ბრალდებას, ის პოლიტიკურად მოტივირებულად მიიჩნევს მის წინააღმდეგ აღძრულ საქმეს და შესაბამისად სასამართლოს ობიექტური განხილვის და გადაწყვეტილების იმედი არ აქვს. ძალიან სკეპტიკურად ვარ დაწყობილი, ზოგადად სასამართლო გადაწყვეტილების მიმართ. ეხლა მაქვს საფუძვლები და ვერანაირ შემოეტავება ამაში. თუ ბერძენი მოსამართლე და ფრანგი მოსამართლე ნახულობს საქმეში პოლიტიკურ მოტივაციას, რატო ვერ ნახულობთ ქართველი მოსამართლეები პოლიტიკურ მოტივაციას? ვითომაჭეს, როცა ყველაფერი უფრო თქვენ თვალწინ ხდება. ეს არის ჩემთვის სრულიად გაუგებარი. ვითი განსხვავდება ქართველი მოსამართლე ბერძენი მოსამართლისგან, ევროპელი მოსამართლისგან, ფრანგი მოსამართლისგან? ის პარალელურად თითქმის 3 საათის განმავლობაში იმართებოდა აქცია საქალაქო სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიაზე. აქციას მართავდნენ წინააღმდეგობრივი მოძრაობის და პატრიოტთა ალიანსის წევრები. მათი მოთხოვნა იყო, რომ დასჯილიყვნენ დამნაშავეები. ისინი თავდაპირველად იმყოფებოდნენ საქალაქო სასამართლოს ეზოს გარეთ, შემდეგ კი გადაინაცვლეს უკვე ეზოს შიგნით და მიუხედავად იმისა, რომ კანონმდებლობით აქციებისა და მანიფესტაციების გამართვა სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიაზე იკრძალება, სამართალდამცავებმა აქციის მონაწილეებს ამის საშუალება მისცეს. საბოლოოდ აქციის წევრებმა დატოვეს აქ წითელი ხელთათმანები, რაც მათი თქმით აღნიშნავდა წინახელისუფლების მართლობის 9 წლიან სისხლიან რეჟიმს. ჩვენ რამდენიმე წამის განმავლობაში წევთ სიმბოლურად ამ ხელს არა ახალგაზრდების დახოცვას ქუჩაში, არა პატიმრების წამებას. მოვედი იმიტომ, რომ მოსამართლემ გამოიტანოს, დღეს იქნება თუ შემდეგ იქნება სხვა სასამართლოზე სამართლიანი განაჩენი და აი ეს მკვლელები იქნენ სათანადოდ დასჯილი. ეს არის მართლაც მოსამართლესთვის სტიმული მინდა მივცე აქედან და ასევე საზოგადოებამაც. საქალაქო სასამართლო ეგრეთ წოდებული ნავთლუღის სპეცოპერაციის საქმის განხილვა დაასრულა. მოსამართლე სარეზოლუციო ნაწილს 22 ოქტომბერს გამოაცხადებს. ეს მარიამ ოშხნელი იყო. მადლობა მარიამ და კიდევ ერთი